მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. საუბარი დაიწყოთ მართვეთ გუნდში განვითარებული პროცესების შესახებ. რამდენიმე დეპუტატმა დატოვა უმრავლესობა. თქვენი შეფასებით, აი რა შეფასება სწორებს ეს პროცესი, რომ სიტუაცია ბიძინა ივანიშვილის კონტროლიდან გასული არის თუ პირიქით ბიძინა ივანიშვილი ასე ვთქვათ რაღაცნაირად ალაგებს პარტიაში? სწორებ ძანეთ, ზუსტადაც ჩემი გადმოსახედი და მიმდინარეობს მართველ პარტიაში დალაგების, გადალაგების პროცესი, რაც დაანონსა მისმა ლიდერმა საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შემდეგ. პროცესი ბევრისათვის მტკივნეული იქნება, ბევრისათვის ემოციური იქნება, მაგრამ არის ის, რაც არის. ჩემი შეფასებით მიმდინარეობს ახლა მზადება, რასაკვირველია და ყველა შეფასებით 2020 წლისთვის და ის რომ თქვათ ის გავრცელებული მოსაზრება საზოგადოებაში რომ თითქოს ეს ბატონ ივანიშვილი ხელოვნურად ქმნის რაღაცა ოპოზიციას, ჩემი გადმოსახედიდან არ შეესაბამება სიმართლეს. იქიდან გამომდინარე რომ მე ვხედავ ბატონ ივანიშვილს როგორც პოლიტიკურ მოჭადრაკეს და არა პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ბანკოს შულერს, რომელიც ასე მიჩვეულია საქართველოს პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ამ ბოლო 10 წლეულებში. ასე რომ ის პირდაპირ აკეთებს იმას, რაც დაგპირდა. თქვით ადრე არაერთმა რომ მართველი გუნდის რიგები შეთხელდება და თავადაც აღიარებენ, რომ არ ჭირდებათ მათ საკონსტიტუციო უმრავლესობა, რაში უნდა ჭირდებოდეთ, კონსტიტუცია შეცვლილია. უბრალო უმრავლესობა შერჩებათ 2020 წლამდე და დიდი და მაღალი ალბათობით მთლიანად თუ არა რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილით ადამიანური რესურსებით გადახალისდება ქართული ოცნება. ჩააგდო ეს კანონპროექტი, ეს კანონპროექტი პარლამენტმა, რაც აა ესე საკუთობის ფუტო რომ კიდევ ერთი ხარდაჭერა არის იმ მოსამართლეების მიმართ, რომლების მიმართულებით ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს და დობა დაკარგულია ამ მოსამართლეებს საზოგადოების უდიდესი ნაწილის. ეს ყველაფერი როგორ აისახება ერთის მხრივ მართლმსაჯულების სისტემას და მეორის მხრივ თავად ქართული ოცნების რეიტინგზე? აი როცა ხედავ საზოგადოება რომ მაინც ამ გენ წინააღმდეგობის მიუხედავად ისინი იცავენ ამ პლანს როგორც ქართულმა ოცნებამ აცხადებს რა, რომ მუშაობს კრიტერიუმების შემუშავებაზე და ამაში ჩართული არის საერთაშორისო ჩვენი თანამეგობრობა ელჩების სახით და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები აქ უნდა მოახერხოს და დაამტკიცოს, რომ ეს ისეთი მტკიცე კრიტერიუმები იქნება, რომელთაც ვერ შეაღწევენ ამ სასამართლო უვადო სისტემაში ის რეპუტაცია შელახული და საზოგადოების თვალში აღქმული დამანაშავე მატერორებელი მოსამართლეები. ასე რომ ეს ყველაფერი ამ კრიტერიუმების სიმტკიცეზე და ასე ვთქვათ ფილტრზე, მძლავრ ფილტრზე არის დამოკიდებული. ის რომ საზოგადოებაში აღქმა და გაერთიანა ყველა პოლიტიკური გემოვნების ადამიანი ამ მოსამართლე ოდიოზური მოსამართლეებს ვიმეორებ და არა ყველა მოსამართლის რაღაც ოდიოზური ჯგუფის წინააღმდეგ, მეტყველებს იმაზე, რომ საჭიროა ძალიან მძლავრი ჯებირი, გნებავთ ბარიერი, რომ ეს ოდიოზური ხალხი წარსულში არაერთი, თქვათ, ოდიოზური და სამარცხვინო განაჩენების გამო და ვერ შევიდნენ სისტემაში. ზუსტად ახლა არის დამოკიდებული ქართულ ოცნებაზე, რამდენად ის შეძლებს. ის რომ ბესელიას კანონპროექტი ჩააგდო პარლამენტმა, ნუ ეს გადაწყვიტეს მათ იმ არგუმენტით, რომ არ შეესაბამებოდა კონსტიტუციურ ნორმებს, მათ უკეთიციან კანონმდებლებმა და ის მოლოდინიც ასევე რომ ვინც მხარი დაუჭირა ამას და არ დაუჭირა, თქვათ, გაირიცხებოდნენ, არ გაირიცხებოდნენ, არ გამას და ჩვენ საბოლოო ჯამში ვიხილეთ რომ 3-4 თუ არ ვცდები პარლამენტარმა დატოვა ქართული ოცნება უმრავლესობა. დაველოდო, ძალიან საინტერესო დინამიკურ პროცესები მიდის და მეორე იქნება უფრო საინტერესო ასევე რამდენად იქნება ერთიანი ქართული ოცნება
იმ წინადადებაზე, რომელზეც ახლა ხელმოწერები გრძელდება, გულისხმობ 2020-ის მაჟორიტარული სისტემების გაუქმებას. ნახოთ აქაც რამდენად ერთიანი იქნება გუნდი და ხო არ გამოიწევს ის კიდევ შემდგომ შეთხელებას. თუმცა ჩემი შეფასებით გამეორდები, მაინც 2020 წლამდე ქართული ოცნება შეინარჩუნებს საპარლამენტო უმრავლესობას. მე ხედავ, ძალიან პოზიტიურად, ერთ-ერთ პოზიტიურ ნიშნად, მე ერთ-ერთ პოზიტიურ მომენტად მენიშნა ის, რომ ამაში ძალიან აქტიურად ჩაერთნენ ევროკავშირის წარმომადგენლობა ამერიკის საელჩო საქართველოში, სხვა დიპლომატები, მათ აქვს თავიანთი მოსაზრებები, თავიანთი შეხედულებები. მენიშნა ასევე ძალიან პოზიტიურად, რომ მართველმა გუნდმა სთხოვა ვენეციის კომისიას და ისიც მზად არის, რომ ჩაერთოს ამ პროცესში. ამ ქედან გამომდინარე, ჩემი სუბიექტური მოსაზრებით, მე უფრო ესე იგი მნიშვნელოვანი გამოცდილი საერთაშორისო ჩვენი პარტნიორების რჩევათა გათვალისწინების იმედი მაქვს, რომ მათი ასე ვთქვათ გამოცდილი ნოუ-ჰაუ, ექსპერტიზა უფრო დაგვეხმარება, რომ შევარჩიოთ და ჩამოვაყალიბოთ ეს კრიტერიუმები. შთაბეჭდილება რჩება, რომ ბაბუკა ხაზარაძე ბოლომდე არ ამბობს სიმართლეს და ცდილობს, რომ ასე ვთქვათ, სიმართლის ბოლომდე არ გათქმით, გარკვეული მანიპულირება მოახდინოს საზოგადოებას. ეს ჩემი სუბიექტური შეფასება ვიმეორებ, მაგრამ აქ არ დაგვავიწყდეს ორი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ამ დღეებში გარბინთარდა. პირველი ის, რომ საერთაშორისო მეწილეებმა TBC ბანკის ლონდონში მას უთხრეს, რომ მას და მის მოადგილეს, რომ უთხრეს დაეტოვებინა სამეთვალყურეო საბჭო, ხომ? მანამდე ის არაპირებდა ამის გაკეთებას და მათი ამ საერთაშორისო მეწილეთა, რომელიც ფლობენ დიდ ნაწილს, დაახლოებით 60%-ამდე აქციების, მათ გადაწყვიტეს, რომ უნდა შეწყდეს დავა ეროვნულ ბანკთან და გადახდილი იქნას 1 000 000 ლარი ჯარიმა. თუმცა, როგორც გავიგეთ, შემდეგ ბადრი ჯაფარიძე აპირებს გაგრძელებას სამართლების, მისი პრეროგატივა, მისი გადაწყვეტილება, და აქ მეორე მომენტი გამოჩნდა კიდე, რომ ის ნარატივი, რომ თითქოს მამუკა ხაზარაძეს ხელს უშლიდნენ ანაკლიის პორტისთვის ინვესტიციების მოზიდვისთვის, აღმოჩნდა არასწორი, რბილად რომ ვთქვათ. ანაკლიის საერთაშორისო კონსორციუმმა მიესალმა რა მთავრობის ძალისხმევას, რომ გაგრძელდეს ამ პორტის მშენებლობა და ამ პროექტის რეალიზაცია, აღიარა, რომ თათქმულ ვადებში კონსორციუმმა ვერ მოიძია, ანუ ხაზარაძემ ვერ მოიძია 400 000 000 დოლარი და ვერ შესრულდა ის დათქმები და პირობები, რაც ხელშეკრულებაში იყო. აქედან გამომდინარე, ვერ ვხედავ ამაში მთავრობის ბრალეულობას. მე ხელისუფლების ხარვეზებს კი ვხედავ სხვა რაღაცაში, რომელიც არის ფუნდამენტალური ამ წლების განმავლობაში. ეს არის სწორი და სწრაფი კომუნიკაცია საზოგადოებასთან. ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ დააგვიანა სწორი და სწრაფი კომუნიკაცია საერთაშორისო მოთამაშეებთან, ინვესტორებთან. ჯერ კიდე ნამდვილად გვიანი არ არის და ელჩებს, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებს უნდა განუმარტონ ზუსტად რასთან გვაქვს საქმე, სიტუაცია როგორია, როგორი პერსპექტივებია, და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვან, როგორც შიდა მოხმარებისთვის, უხეშად რო ვთქვათ, საზოგადოებისთვის ხაზი გაუსვან, რომ ანაკლიის პორტი არის მნიშვნელოვანი საერთაშორისო პროექტი და ეს გაგრძელდება. ანუ დაარწმუნონ ჩვენი საგარეო პარტნიორები და მეგობრები ამაში. ანუ სწორი და სწრაფი კომუნიკაცია ყოველთვის საჭიროა ნებისმიერ, ასე ვთქვათ, სიტუაციაში. და კიდევ ერთი თემა, ეს არის, რაც უკავშირდება ეგრეთ ციხის კადრების შესახებ ახალი დეტალები, რომელიც გახმაურდა რუსთავიორის ეთერით, და ერთ-ერთი პატიმარი არის ცნობილი კადრის მონაწილე.
ამბობს, რომ ეს იყო დადგმული ბედუკაძის ფანტაზიით და ის უჩივის ბედუკაძეს, თუმცა ბედუკაძეს სამართლებრივი პასუხისმგებლობა არ დაუდგა. ამასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ, თქვენი შეფასება და ბედუკაძის პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით, რას ფიქრობთ ამ ამბავზე, რაც აი ეს მომენტში ზოგადად რუსთავიორს და ნაციონალ მოძრაობას ახასიათებს, წარმოაჩინოს და გააუბრალოს ის საზარელი აუტანელი მდგომარეობა, რომელიც იყო საქართველოს პენიტენციურ სისტემაში 2012 წლამდე და სიტუაცია იქ რადიკალურად შეიცვალა და სამწუხაროა და კარგი ამხრი უფრო სწორედ ის, რომ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომ გასულ კვირაში მიიღო გამამტყუდებელი განაჩენი საქართველოს ხელისუფლების მიმართ, როცა 2008-2009 წლებში პატიმართა მიმართ იყო გამოჩენილი კონკრეტულ შემთხვევებში წამებისა და არასათანადო მოპყრობის ფაქტები. რამდენი საქმეა კიდევ სტრასბურგში განსახილველი, ვიცით ხო, ამას არ ჭირდება თქვათ საზოგადოება მშვენივრად იცის და იქ თქვათ манипуляციურ ინფორმაციების გავრცელებაში და ფეიქ ნიუსების გავრცელებაში რუსთავი ორი შემჩნეულია. არ ვიცით ეს რასთან გვაქვს საქმე, აქ როგორ მოხდება, გამოიძიება თუ არა რასთან გვაქვს საქმე, თუმცა ის რომ რუსთავი ორი უმეტეს შემთხვევაში ხოლმე არცელებს ყალბ ინფორმაციებს, ყოველთვის ეჭვის თვალით უყურებთ მის მიერ გადმოცემულ ნებისმიერ ინფორმაციას. ასევე ნუ დაგვავიწყდება, რომ თუნდაც მარტივად მშრალ სტატისტიკას ასე შევხედოთ, 2010 წლამდე სტრასბურგის სასამართლოში შეტანილი საჩივრების რაოდენობა ხო 80% ეხებოდა ციხეებში არსებულ არაადამიანურ მოპყრობას, ხო წარმოგიდგენიათ რამ ხელა მაჩვენებელია. ასე რომ ეს გადაწყვიტონ იურისტებმა, ადვოკატებმა, ნახონ თუ ჩივილია, რამდენად მართებულია, როგორ არა, ერთი სიუჟეტი ნამდვილად არ წვეთს არაფერს, ამას წვეთს ხოლმე სისტემაში მოხვედრა და როგორც ნათქვამია გამოძიება თუ გამოსაძიებელია და ასე შემდეგ. ასე რომ გამიჭირდება მე ამაზე კონკრეტული კომენტარების გაკეთება, ის პატიმარი ყოფილი რას ამბობს, ბედუკაძე რას ამბობს და ასე შემდეგ. ეს უკვე სხვა ასე ვთქვათ სისტემის და სხვა კომპეტენტური პირების კომენტარის გასაკეთებელია. შესაძლოა რომ რუსეთიდან ვიყიდოთო. აი ჩვენს ენერგო უსაფრთხოებას თუ რაღაც წინ ასე ვთქვათ ცოტა გაზიდოთი ხვალთ მისი ციტატა. ჩვენს ენერგო უსაფრთხოებას ეს რამდენად შეუქმნის? საქართველოს თავის დროზე გადაწყვიტა ენერგო დივერსიფიცირება არა რუსეთის ხარჯზე და მოიძია ალტერნატიული გაზი აზერბაიჯანიდან, გარკვეული პერიოდი, როდესაც ძალიან გვიჭირდა ირანიდანაც ქონდა მოწოდება და არ ვიცი მინისტრი რას გულისხმობდა, მაგრამ საკმაოდ არასასურველია ენერგეტიკულად დამოკიდებული იყო ოკუპანტ ქვეყანაზე, რომელსაც აქვს ბჭყალებში გამოცდილება, როდესაც გითიშავს გაზ პოლიტიკური მოტივაციით, გიზრდის ფას პოლიტიკური მოტივაციით და სხვადასხვა შეფერხებებს აკეთებს. ამიტომ უმჯობესი იქნება ალტერნატიული გაზის წყაროები ვეძიოთ იმ წყაროებიდან, სადაც ეძიებს მაგალითად პოლონეთი და მაგალითად აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნები. ეს მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთის გარდაც კიდე არსებობს სხვადასხვა ბუნებრივი აირის თუ თხევადი გაზის მიღების ალტერნატიული წყაროები და უკეთესი იქნება ხელისუფლებამ ამაზე ფიქროს დივერსიფიკაციის თვალსაზრისით.